ხმაურით დაწყებული ბათუმის საკრებულოს ხდომა და დღის წესრიგის განსახირველად მარტო დარჩენილი უმრავლესობა ოპოზიციის წევრები წარმომადგენლობით ორგანოში ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონს აპროტესტებდნენ. ოცნების გუნდი კი კანონპროექტის ქართულობას ამტკიცებდა. დაპირისპირების ერთ-ერთი მიზეზი გუშინდელი კონტრაქცია და ბოლო დროს განვითარებული მოვლენები გახდა. პოლიტიკური განცხადებების შემდეგ ხელისუფლების წარმომადგენლები დარბაზში ოპონენტების გარეშე დარჩნენ და საკითხებს კენჭი დისკომფორტის გარეშე უყარეს. ბათუმის საკრებულოს ხდომა ტრადიციულად დღესაც ხმაურით დაიწყო. დაპირისპირება ოპოზიციისა და მმართველი გუნდის წევრებს შორის დარბაზში გაშლილმა წარწერებმა გამოიწვია. არა რუსულ კანონს, კი ევროპას. ოპოზიციონერმა დეპუტატებმა სათქმელი ამ ფორმით გამოხატეს, რასაც პროტესტი მოჰყვა. კოლეგებო, ეს მაისურები? აუ, უფრო მნიშვნელოვანი არის ოჯახი, რომელიც ქალისგან და მამაკაცისგან უნდა იყოს შემდგარი და ჩვენ არ გინდა ვიდა ერთებოდა პროპაგანდა. ის სიცხვილია, ჩვენი მოქმედებები არის სიცხვილი. დაწნერდი გრამოდი რიდა ვერ გავიგე. დაწნერდი გრამოდი ვანა. რა მერე? რა მერე? ვიდრე დღის წესრიგით გათვალისწინებულ საკითხებზე გადავიდოდნენ დეპუტატებმა პოლიტიკური განცხადებები გააკეთეს. ძირითადი აქცენტები მიმდინარე აქციები და პარლამენტში ინიცირებული კანონპროექტი იყო. ხერო ხალხი მიიყვანეთ იმედი ცხეთაში და ვჭა ჩვენ ქალაქში შემოუსვლელი ასე რომ იცინე შემონოდა იცინე სექტემბერში გეიცინე რომ დაფარდები საერთოდ მე მარაზმამდე დადის უკვე მართლა იმდენად გადასული ხარ და რუსული. მე ვერ დავეხმარები ამ კანონს, თუნდაც იყოს ქართულად წერილი თუ რუსული კანონი ქვია, იმიტომ რომ ეს არის ირაკლი კობახიძისა მისთანებისა წერილი კანონები, რომელმაც ბრძანება გასცა ჩემი ძმის ხმის ლიკვიდაციისა. არა რუსულ კანონს, ამ კანონს ვერ გაიტანთ და თუ გაიტანთ, მოგიწევთ ჩვენს ნეშტებზე გადავლა. ხდომაზე ისმოდა ბრალდებები და იყო ხმაური. საბოლოოდ დარბაზი რამდენიმე ოპოზიციონერმა დეპუტატმა პროტესტის ნიშნად დატოვა. ნებისმიერ ტელევიზიაში საჯაროდ დავსდეთ და ვისაუბროთ ამ კანონის რუსულ ან რუსულობაზე და ვისი გადაწყობის ეგეც ვნახოთ. ნებისმიერ ტელევიზიაში სიტყვა დამასრულები აქციიდან შენ ჩამოხვედი მინო, შენ არ მათხუარაძალის წარმომადგენელი და სხვა ხალხის ძალა არის მათხუარაძალა. სიტყვით ისარგებლა თეკლა გავაზაშვილმა. მისი განცხადებით ახალი თაობა არ მოტყუდება და ოცნების ხელისუფლებას პასუხს მოახლოებულ არჩევნებზე გასცემს. ჩემი თაობის სახელით მინდა გითხრათ, რომ თქვენი მესიჯბოქსი უკვე მოძველდა. თქვენი ხერხები, რომლებითაც დეზინფორმაციას აგრძელებთ და ავრცელებთ, არ მოქმედებს ჩემ თაობაზე და იმ ელექტორატზე, რომელიც ამ არჩევნებში მიიღებს უკვე მონაწილეობას მასობრივად. თქვენ ელექტორატზე, რომელიც ასაკიანია, შეიძლება ეს მესიჯბოქსი მოქმედებს და ჭრის. აი, როგორი სტიგმატიზაცია ასაკოვანი ხალხის, ჩემო კარგო, როგორი სტიგმატიზაცია? ეიჯიზმია, ახალგაზრდა, ეს არის. როგორ გვერდით თქვენ ჩვენ და როგორ არ მოგწოთ ჩვენი თავისუფლება?
უფლება და ჩვენი აზრის გამოხატვის თავის ზღუდავს თავის უფლებას, ვინც ზღუდავს, ვინც ზღუდავს. ეს ახლა მიხოდავს სიტყვის თავის უფლებას, ოდესაც მოჭრეს ჩადრობაში. სხდომაზე ოპოზიციის წევრმა ნოდარ დუმბაძემ ბათუმობის საკითხიც დააყენა. მისი განცხადებით მსგავსი ტიპის ღონისძიებებზე საზეიმო განწყობა უნდა იგრძნობოდეს ქალაქის პერიფერიულ ნაწილშიც. ბათუმობასთან დაკავშირებით, კარგია ბათუმობა რომ ჩატარდა ქალაქ ბათუმში, კარგია, მაგრამ რა ქვია, რუსთაველის ქუჩისთვის მარტო არ უნდა იყოს ბათუმობა. ქალაქი არის ლერმონტოვის ბოლოს, სულხან-საბა ორბელიანის, ქუჩას, ჩოლოპაშვილის ქუჩას და ასე შემდეგ. სხვადასხვა ქვეყნებში, მსოფლიოს დედაქალაქებში როცა ხდება იმ ქალაქის აღნიშნული დღესასწაულები, რაღაც ლოკაციაზეა და მთელ ქალაქში არა, რა თქმა უნდა, მოდებული და ჩვენ განასარევად ვიცით ბულვარის ტერიტორიაში, ტერიტორიაზე დაახლოებით ხდება ესეთ ღონისძიებები და არაფერი გასაკვირი და ახალი არ არის. დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვისას ქართული ოცნება სხდომათა დარბაზში მარტო დარჩა. ოპოზიციის წევრებმა განაცხადეს, რომ უმრავლესობის წევრებთან კამაც აზრი არ აქვს, ვინაიდან მათ მიერ წამოჭრილი საკითხები და პრობლემები არასდროს არ ინიცირდება. მე პირველად დავტოვებ ადაზიადე საკრებულოს სტომა, იმიტომ რომ უბრალოდ აზრი არ ქონდა იმ საკითხებზე, რა საკითხებზეც ჩვენ არაერთხელ დავაყენეთ, არაერთხელ გავაპროტესტეთ და არაერთხელ დავაყენეთ ინიციატივები, არც ერთზე გუნდი არ მოდის, რაც უკვე პრაქტიკულად мотиваციას კლავს, რომ ოპოზიციონერები შედიოდნენ განხილვაში, იმიტომ რომ ეს კაორები, ეს დაუსრულებელი მშენებლობები, რომელიც ამ ქალაქში საცხოვრებლად გაუსაზრდის პირობებს ქმნის, უბრალოდ უკვე მიუღებელი არის და ჩვენ პრაქტიკულად გადართული ვართ იმაზე, რომ ეს ქვეყანა გადავარჩინოთ. საკრებულოს ხდომაზე, რომელზეც საბოლოოდ მხოლოდ უმრავლესობის წევრები დარჩნენ, დღის წესრიგით 20 საკითხი განიხილეს, მათ შორის ქალაქის 2023 წლის ბიუჯეტის შესრულების წლიური ანგარიშის დამტკიცება.